Ակակի Ճարեթլի სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა საკითხი აფხაზეთის პრობლემის მშვიდობიანი მოგვარების გზების ძიებას, ეკონომიკური და ხალხთა შორის ურთიერთობების აღდგენას ეხებოდა. შეხვედრა მხარეებს შორის ნდობისა და ურთიერთობების გააქტიურებას ისახავდა მიზნად. კონფერენცია აფხაზთა და ქართველთა საზოგადოება ერთობა ხვალისთვის ორგანიზებით გაიმართა, თანა ორგანიზატორები კი აკაკი Წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი და საქართველოს მცირე და საშუალო საწარმოთა ასოციაცია. შეხვედრას არასამთავრობო ორგანიზაციებისა და უნივერსიტეტის თანამშრომლები დაესწრნენ. დღევანდელი კონფერენცია განსხვავებულია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ დღევანდელი კონფერენცია ეძღვნება აფხაზეთის კონფლიქტის დარეგულირების მშვიდობიანი გზების მოძიებას, სახალხო დიპლომატიის ჩართულობას, ქართველთა და აფხაზთა ნდობის აღდგენას. დარწმუნებული ვართ, რომ ერთიანი ძალით კიდევ უფრო დავაახლოებ ჩვენ საერთო მიზანთან ამ აზრებს, რამაც ხელი უნდა შეუწყოს ნდობის აღდგენას და შესაბამის პირობების მომწიფების შემთხვევაში ჩვენი სამუკარიო ცნების, რაც არის ერთიან კულტში, ერთიან სივრცეში თანაცხოვრება ქართველთა და აფხაზთა. ეს არის ერთ-ერთი აქტივობა ჩვენი ორგანიზაციის, ეს არის პლატფორმა, ღია პლატფორმა ნებისმიერი დაინტერესებული პირის და საღათ მოაზონისთვის, ვისაც მნიშვნელოვნად მიაჩნია, რომ დიალოგი შეიძლება გადააზრების, ანუ განფასების, ახალი პოლიტიკის, სახალხო დიპლომატიის წარმოება, რასაც ქვიან უშუალო ადამიანურ ურთიერთობაზე აგებული და დაფუძნებული. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ სტუდენტობის მაქსიმალური ჩათვლილება იქნება ეს ყველაფერში, რომ კიდევ ერთხელ ხელახლა გავიაზროთ, შევთანხმდეთ, შევჯერდეთ ერთობლივი ძალების გაერთიანებით, ერთიანი პლატფორმის შექმნის სივრცის ქვეშ, ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება ეს კონფლიქტი დარეგულირდეს, როგორ შეიძლება ერთმანეთში ნდობა გამოსახოთ და ნდობას მივაღწიოთ. ყველანაირი გზა უნდა გამოვიყენოთ აფხაზეთის კონფლიქტის დარეგულირებისა, ყველანაირი და პირველ რიგში მოლაპარაკებას და მშვიდობიან გზას ჩემი აზრით ამ ეტაპზე არ აქვს ალტერნატივა. როდესაც შეიქმნა აფხაზთა სამეფო და რომელმაც შემდეგ გაერთიანა საქართველო მე-11 საუკუნეში, მისი დედაქალაქი იმ თავითვე იყო ქუთაისი. აფხაზთა სამეფომ საქართველო გაერთიანა ქუთაისიდან. და ბუნებრივია, ქუთაის ამ საქმის დარეგულირებაში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორც დასავლეთ საქართველოსა და რეგიონალურ ცენტრს. ნამდვილად, მშვიდობა უფრო მეტად კარგად ფასდება მაშინ, როდესაც ჩვენ მას კარგავ. Да, ჩვენ რადგანაც ძიებაში ვართ დღეს, რომ ისე მშვიდობა აღვადგინოთ, ნდობა აღვადგინოთ ამ ხალხთან, აფხაზურ და ოს ხალხთან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სწორედ საუნივერსიტეტო პლატფორმას შექმნა და ამ პლატფორმიდან სწორედ ის სამშვიდობო, ასე რომ ვთქვათ, მესიჯები, რომელიც ნდობისკენ და მშვიდობის შენებლობისკენ იქნება მიმართული.